ერევან მესხიშვილი. Mentalური ჯანმრთელობის ცენტრი დიალოგის მართველი პარტნიორი. ინფორმაციული ტექნოლოგიების კომპანია WebApp-ის და მარკეტინგული საკომუნიკაციო კომპანია GoSMS-ის თანადამფუძნებელი და დირექტორი. ბიზნესის აღმასრულებელი და ანტრეპრენერი 10-წლიანი სამუშაო გამოცდილებით, მათ შორის 5 წელზე მეტი საკუთარ ბიზნესში. მიიღო მაგისტრის ხარისხი ბიზნესის ადმინისტრირებაში კავკასიის უნივერსიტეტში. ჩემს მიღწეულ შედეგებს შრომის მოყვარეობა, მიზანდასახულობა, საქმისადმი ერთგულება და სიყვარული განაპირობებს. მიმაჩნია, რომ არსებული მიღწევები მხოლოდ მზადებაა იმ ამბიციური, მაგრამ რეალისტური მიზნებისთვის, რომლებიც სამომავლოდ მაქვს დასახული. ამისთვის კი ჩემს გუნდთან ერთად ყოველდღიურად შრომობ და ვაუმჯობესებ შედეგებს. დილამშვიდობის ეთერშია რუბრიკა ბიზნეს ლიდერები, რომლის სპონსორია ევროკრედიტი. მე გიორგი ბურდული ვარ და დღეს სტუმრად მეწვია დიალოგის WebApp-ის და GoSMS-ის თანადამფუძნებელი და დირექტორი ლევან მესხიშვილი. ლევან, დილამშვიდობის, მადლობა რომ გვეწვით. დილამშვიდობისა და ძალიან დიდი მადლობა პირიქით მოწვევისთვის, ძალიან მიხარია. ლევან, საიდან იწყებს სათავეს თქვენი წარმატების ისტორია? იცი რა არის წარმატების ისტორია, როგორც ბიზნესში 2017 წელს დავაფუძნე მე ჩემდებთან ერთად დიალოგი და ეს იყო პირველი ნაბიჯები საკუთარ საქმიანობაში. თუმცა ზოგადად კარიერა 10 წლის წინ, როცა 18 წლის ვიყავი, მაშინ დავიწყე ჩემი პირველი ნაბიჯები ესე სამსახურეობრივი კუთხით. რა სფეროში მუშაობთ? მაშინ იყო GPI Holding-ში დავიწყე. მე მგონი თუ სწორად მახსოვს, პირველი შემთხვევა იყო, როცა 18 წლის კადრი ყავდათ გაყიდვში. მე კი ძალიან ბევრი პრეცედენტი იყო, მაგრამ მაშინ იყო პირველი, რომ GPI-ში დასახლდა 18 წლის ადამიანი. ბიზნეს სკოლამ თუ მოგამზადათ რეალობისთვის, რაც ხელოდათ რეალობაში იმისთვის? მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი სკოლა გამზადებს გარკვეული დოზით ცხოვრებისთვის, ანუ საქმიანობისთვის, თუმცა ბიზნეს საქმიანობაში ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის გამოცდილება, რომელსაც იძენ ყოველდღიურად. აი ამაზეც რო ვისაუბროთ, რა გამოცდილება მიიღეთ ანტრეპრენერობაში ზოგადად? ჩემი აზრით ანტრეპრენერობა ზოგადად გულისხმობს იყო ძალიან გამძლე ადამიანი, იმიტომ რომ იმ პირობებში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ძალიან რთულია აკეთო საქმე, აკეთო ნოლიდან, მინუსებიდან და რაღაცა კონკრეტულ შედეგამდე მიხვიდე. ამიტომ ეს არის გზა, პროცესი, ეს არ არის უბრალოდ რაღაც კარიერული ჭრილი, ეს არის გზა, რომელსაც გადიხარ ყოველდღიურად და ყოველდღიურად იბრძვი იმისთვის, რომ შედეგები იყოს უკეთესი. და რას მოიცავს ეს ბრძოლა რეალურად? აი რა უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა, რომელიც საკუთარ ბიზნესს იწყებს? აი წველი სურვილი ხო გაგიგია, ეს წველი სურვილი უნდა იყოს, რომ კონკრეტულ ადგილამდე მიხვიდე. ანუ თუ არ არსებობს მიზანი, გამორიცხულია რომ იყოს შედეგები. ამიტომ ნომერ პირველი, რასაც ალბათ ურჩევდი ნებისმიერ ადამიანს, არის ის, რომ ჰქონდეს ძალიან წველი სურვილი და მკაფიოდ გამოკვეთილი მიზანი, რომლისთვისაც არის მზადრო ყოველდღიურად 24 საათიან რეჟიმში იბრძოლოს, იმუშაოს, განავითაროს პირველ რიგში საკუთარი თავი და ამის შემდგომ რა თქმა უნდა გუნდის წევრები. და უნდა იყოს მზადი იმისათვის, რომ უამრავი დაბრკოლება შეხვდება გზაზე, რომელსაც უბრალოდ უნდა დაეჯახოს, არც უნდა გადააბჯოს და გაანგრიოს ისე, რომ არ დაუტოვოს არანაირი საშუალება. აი საკუთარი თავის განვითარებაზე რო გავაკეთოთ პატარა გადახვევა, ვინ არის ის ადამიანი, რომელიც აღწევს წარმატებას ბიზნესში? როგორც ანტრეპრენერი, რაზე უნდა იზრუნოს ადამიანმა, რა უნდა განავითაროს საკუთარ თავში იმისთვის, რომ წარმატებული ანტრეპრენერი გახდეს? პირველ რიგში უნდა ქონდეს ძალიან დიდი უნარი მოთმინების. იმიტომ რომ არსებობს კატეგორია, რომელსაც ალბათ წარმოუდგენია, რომ ანტრეპრენერობა და ბიზნესის კეთება დაკავშირებული არის უცებ გამდიდრებასთან ან ფულის შოვნასთან, რაც საერთოდ არ შეესაბამება რეალობას, ძალიან იშვიათი გამონაკლისების გარდა ბუნებრივია. ეს არის მოთმინება და ძალა, რესურსი შინაგანი იმისათვის, რომ აი რაც რაზეც წეღან ვისაუბრე, გადააბიჯო ყველა დაბრკოლებას, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრია. მთლიანობაში ეს არის მოთმინება, შრომის სიყვარული, შრომის უნარიანობა და ბუნებრივია ის შინაგანი რესურსი, რომელიც გეხმარება, რომ სხვებსაც შენს გუნდის წევრებს დაანახო ის ყველაფერი, რასაც შენ უყურებ, იმიტომ რომ ალბათ ხელმძღვანელი უნდა იყოს პირველი ვიზიონერი კომპანიის და ამის შემდგომ ეს უნდა გადადიოდეს სხვა დანარჩენებზე ყველაზე. აი რასაც ხედავ, ეს ხედვა საიდან მოდის, როდის მოდის და ხედვიდან და იდეის დონიდან როგორ უნდა მივიდეთ რეალურ ბიზნესამდე?
ისე ბიზნესამდე ბიზნესის დასაწყებად მნიშვნელოვანია პირველი ნაბიჯის გადადგმა და უნდა გადადგა როგორც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა იყოს, შენ ეს უნდა გააკეთო. და უნდა იმოქმედო. და ხედვა მოდის აუცილებლად განვითარებიდან და როგორ მე მიმეჩნია რომ იყებ რაღაცას და ეს ხედვები ყოველთვის შემდგომ პერიოდებში რაღაც გივითარდება, გეზრდება, ათვალიერებს სხვადასხვა რაღაცებს კითხულობ და ამის შესაბამისად მოდის ის პერიოდი, როდესაც კიდევ უფრო კარგად ხედავ რა გინდა იყოს. თუმცა თვითონ ხედვას ალბათ გარკვეულწილად განაპირობებს მსვლელობა ბიზნესისა, როგორ მიმდინარეობს რა პროცესებშია ჩართული. ოღონ ამ ყველაფერთან ერთად უნდა იყოს ძალიან გამოკვეთილი და მკაფიო მიზანი. რა გინდა რომ იყოს და აი ამ მიზნამდე მისასვლელ გზას ნელ-ნელა ხედავ და ნელ-ნელა რაღაც წინ ხვდება როგორც შემდეგი ნაბიჯები რომელიც უნდა გადადგა და გადავახო. გუნდის მომენტზეც რომ ვისაუბროთ, ბიზნეს პარტნიორები და გუნდის წევრები როგორ უნდა შევარჩიოთ? რამე კრიტერიუმები თუ არსებობს ამისთვის? და თქვენთვის რა არის ეს კრიტერიუმი? პირველ რიგში უნდა იყოს ჩემი აზრით იდეოლოგიურად სრულთანხმებაში, იმიტომ რომ მე მქონია გამოსtildeება ძალიან არასასიამოვნო მდგომარეობების ამ წლების განმავლობაში და ერთი რასაც მე მგონი სხვა არ არსებობს მანაირად რომ არ ყველაფერი იყოს ესე მოწესრიგებულად. ერთი რაც ცალსახარი არის ის რომ გუნდი რომლებთანაც ყოველდღე პარტნიორი კიდევ სხვა საკითხები გუნდი რომელთან ერთადაც ყოველდღურად გიწევს მუშაობა უნდა გრძნობდეს იმ მიზნებსა და იდეოლოგიას, რომელსაც კომპანია ატარებს. რაც შეეხება პარტნიორებს, აუცილებლად უნდა გავსებდეს იმ თვისებებითა და როგორ გითხრა, სკილებით, რომელიც ჩვენ გვაქვს დანაკლისში, იმიტომ რომ უნდა შეავსოთ და ერთობლივად გახდეთ მთლიანი. ანუ რაც ერთ ადამიანს აკლია, დანარჩენებს აუცილებლად, აუცილებლად, კი, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. გამორიცხული არის ჩემი აზრით, რომ ერთმა ადამიანმა იცოდეს აბსოლუტურად ყველაფერი და ხდებოდეს როგორ უნდა წავიყვანოს. თქვენ ახსენეთ ბევრი დაბრკოლება და ამაზეც რო ვისაუბროთ, დიდი მარცხები, პრობლემები, დაბრკოლებები თუ ქონიათ? კი, დაბრკოლებები ძალიან ზოგადად დაბრკოლებები ძალიან ბევრი არის, მაგრამ მე მახსენდება ერთი მომენტი, როდესაც ძალიან რთულად იყო მდგომარეობა, მეგონა რომ ფაქტობრივად გაკოტრდა რომელიღაც ბიზნესი რამდენიმე წლის წინ არის და აბსოლუტურად ესე ვიღვიძებდი და ხვდებოდი რომ რაღაც უნდა შემიცვალა და გარკვეული დრო დამჭირდა. დამეხმარნენ ძალიან ძვირფასი ადამიანები ამ ყველაფრის გადალახვაში, მაგრამ მახსენდება როგორც ძალიან რთული გამოცდილება, როგორც მენტალურად, ისე ფიზიოლოგიურად, ისე ყველანაირი გაგებით. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფეილი, თუმცა მიუხედავად ამისა მაინც ავდექით, მაინც დავიწყე და დღეს უკვე სულ სხვა რეალობაში ვარ. ანუ ეს უდიდესი ფეილი ჩემ ცხოვრებაში იყო ტრიგერი, განმაპირობებელი ფაქტორი იმ ყველაფრისა, რომელიც იმ შედეგებისა, რომელსაც მივაღწია ალბათ, და უნდა ვთქვა, რომ ამ ყველაფერში ძალიან დამეხმარა თერაპია, ფსიქოთერაპია, ფსიქოლოგების ჩართულობა, იმიტომ რომ და დიალოგი მაშინ ახალი დაწყებული იყო, იმიტომ რომ ეს საკუთარი თავის შეცნობა და პიროვნული განვითარების ნაბიჯები დამეხმარა იმაში, რომ აი ის შეგრძნებები, რომელიც ყოველდღურად მახრჩობდა, ყოველდღურად ძალიან ბევრ აზრს მიჩენდა, გარდამეკნა რამინაირად რესურსში, რომელსაც გამოვიყენებდი შემდგომ შედეგების მისაღწევად. თქვენ სხვა ადამიანების დახმარება ახსენეთ ასეთ რთულ მომენტში და რაში გამოიხატებოდა ეს დახმარება, როგორ უნდა გამოვიყენოთ, როცა პრობლემები გვაქვს? ეს იყო მენტორინგის მომენტი თუ უფრო ფსიქოლოგიური? ორივე, სამივე, რაც კი შეიძლება რომ არგუმენტი ახლა საუბარ შემოვიდანოთ ყველაფერი, იმიტომ რომ აქ იყვნენ ადამიანები, რომლებმაც უბრალოდ რაღაცნაირად დაიჯერეს და ირწმუნეს იმის, რისი დარწმუნებაც იმ მომენტში მე ძალიან მიჭირდა, რომ ყველაფერი ისევ კარგად იქნებოდა და ამავდროულად წამოვიდა უკვე პირდაპირი კლასიკური ფსიქოთერაპია, პლუს მენტორინგი, პლუს უბრალოდ საყვარელი ადამიანები, რომლებიც გვერდში მედგნენ მაშინ, განსაკუთრებით რამდენიმე ადამიანი იყო. და ხო, აი ამ ადამიანების მონდომება იმის, რომ ისევ ფეხზე უნდა დადგე, ისევ უნდა გააგრძელო, ბუნებრივია, ბევრჯერ შეიძლება იყოს ცხოვრებაში კიდევ მსგავსი მომენტები, თუმცა რა თქმა უნდა არასასურველია, მაგრამ აქ ეს რამდენიმე არის ის რწმენა, რომელიც ადამიანებს გააჩნიათ, რომ შენ აუცილებლად გამოგივა რაღაც. ძალიან საინტერესო ფსიქოთერაპია ახსენეთ არაერთხელ და ჩემი გადმოსახედიდან რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ბევრი ადამიანი ერიდება ზოგადად საჯაროდ ამაზე საუბარს და ფსიქოლოგთან მისვლას. რატომ ხდება ეს ჩვენს კულტურაში თუ ჩვენს გარშემო ასეთი ამბავი? მოდი ესე შევხედოთ ჩვენ სამწუხაროდ ამ საკითხს რომ გადავლახოთ. აი ნახე,
ნეონელა საქართველოში იკიდებს ფეხს იდეოლოგია, რომ მენტალური ჯანმრთელობა არის არანაკლებ მნიშვნელოვანი, ვიდრე ფიზიოლოგიური ჯანსაღი ადამიანის. და ეს ტაბუდადებული თემა, რომ ფსიქოლოგთან რა მინდა, აქეთ გავაგიჟებ ამ ფსიქოლოგს, და ზოგადად ეს იდეოლოგია, რომ ფსიქოლოგთან თუ მიდიხარ, ესე იგი რაღაც არაადეკვატურად დიდი პრობლემა, არის ძალიან მახინჯი, დამახინჯებული ცნება ჩვენი სამწუხარო საზოგადოებების. ფსიქოთერაპია არის აბსოლუტურად იგივე და უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორი თითოეულ ჩვენგანი ცხოვრებაში, როგორც ნებისმიერი ვიზიტი ექიმთან, იმიტომ რომ მენტალური ჯანმრთელობა თავისი არსით საბოლოო ჯამში განაპირობებს ადამიანის ფიზიოლოგიურ გონებრივ სიჯანსაღეს და გაცნობიერებულ მდგომარეობაში ყოფნა გვეხმარება იმაში, რომ თითოეული ჩვენი ნაბიჯი მომავალში იყოს ბევრად უფრო აზრიანი, წინდახედული, გააზრებული და გაცნობიერებული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს კულტურა ნელ-ნელა შემოდის და მხოლოდ და მხოლოდ დადებითად უყურებ ამ პროცესს, იმიტომ რომ აუცილებლად იქნება ძალიან მაგარი შედეგი. როგორც ჩემთვის ცნობილია, თქვენ ლიეტუვაში და პოლონეთში მიიღეთ სტარტაპ გამოცდილება, გაეცანით ეკოსისტემას და ამ გამოცდილებამ რა მოგცათ? რომ მოგვიყვეთ. ხო, უმაგრესი ორი კვირა გავატარე პოლონეთში. როგორც ვიცი. კი, კი, იდეაში ჯილდო თვითონ ეს ორი კვირა იყო ცალსახად, იმიტომ რომ მოგვეცა მომენტსა საშუალება, რომ მინახა ეს ევროპული ბაზრები როგორც უნდქავენ და ძალიან ბევრი შეხვედრა იყო, დაახლოებით 25-ზე მეტი შეხვედრა იყო ამ ორი კვირის განმავლობაში არსებულ ეკოსისტემასთან, ტექნოლოგიურ კომპანიებთან და ყველაზე მეტად რისი სურვილის გამიშთა არის, რომ რამენაირად საქართველოს უნდა შეძლოს და მობილიზაცია გაუკეთოს იგივე ან იმის ნახევარ რესურსებს მაინც, რომელსაც ეს ქვეყნები დებენ ტექნოლოგიურ ბიზნესებსა და სტარტაპებში. რა რესურსებზეა საუბარი რეალურად? ფინანსებზე, ხელმისაწვდომობა, ვისი ფონდები, რომლებიც აი როგორ აღიხსნით, როგორი შეგრძნება გამშთა განსაკუთრებით ლიეტუვაში, რომ ოღონდ იყოს კარგი სტარტაპი და აბა მოდი რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ სახელმწიფოს მხრიდან, კერძო ბიზნესის მხრიდან, ვისი ფონდების მხრიდან, რომ აბა რა შეგვიძლია ეხა ერთად გავაკეთოთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო წარმატებული იყოს. საქართველოსი საბედნიეროდ ეს ნაბიჯები გადადგმული არის და ვებაბზეც მივიღეთ ამაში მონაწილეობა, რომ ჯიტასში გამარჯვებულები ვართ და ძალიან დაგვეხმარა ეს თანხა, თუმცა იმდენად დიდი გვაქვს პოტენციალი და იმდენად ბევრი საინტერესო კომპანია იქნება ყოველდღიურად და ვითარდება და აი უჭირს განვითარება, იმიტომ რომ არ არის ეს რესურსები და ძალიან აკლიათ. მთელი გულით მინდა მართლა რომ გავიღვიძოთ საქართველოში, როდესაც ალბათ ნომერ პირველი პრიორიტეტი იქნება ქვეყნისთვის ეს, იმიტომ რომ ეს შორეულ პერსპექტივაში განაპირობებს უამრავ სარგებელს ქვეყნისთვის, ქვეყნის ეკონომიკისთვის, რომელიც ჯერ ამწამ შეიძლება დათვალდი ესე მარტივად არ არის, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ უდიდესი გავლენა იქნება ყველა ფაქტორზე აბსოლუტურად. თქვენზე მინდა გითხოთ პირადად, კარიერის მიღმა რა გაძლევთ мотиваციას? რატომ ამდენი სტარტაპი, რატომ ამდენი მიღწევა და რატომ სამომავლო გეგმები და მიზნები? იცი რა არის ამასინაც საუბრობდი მეგობართან, რომ გიждები თქო, როდესაც რაღაც ახალს ვიწყებ თქო რა, და ალბათ იმიტომ რომ რაღაც ახლის დაწყება ჩემთვის ასოცირებული არის კიდე უფრო დიდ ბრძოლასთან, კიდე უფრო რაღაცა მაგარ მიზნებთან, თუმცა ცოტა თუ გავსაკუთრ თავს, იმიტომ რომ ეს ყოველდღე ახალს დავიწყებდი. პირველ რიგში ლევანი ბიზნესსა და ამ ყველაფრის მიღმა არის ადამიანი. ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს ადამიანებში ადამიანობის დანახვა. არის შვილი, არის ძმა, არის ოჯახის წევრი, ალბათ კარგი მეგობარიც და აი ეს ყველაფერი, ანუ ის ღირებულებები ფუნდამენტალური, რომელიც გამაჩნია და რომელზეც ვთვლი, რომ უდიდეს ფაქტორია ჩემი ყოველდღიურობის, განაპირობებს ასევე იმას, რომ შემიძლია ყოველდღიურად დავდგე და გავაკეთო რაღაცა ისეთი, რომელიც სარგებელს მოუტანს, როგორც პირველ რიგში საკუთარ თავს, ისე საზოგადოებას და ისე ადამიანებს, რომლებთან ერთადაც ვაკეთებ საქმეს. და ბოლოს ძალიან მოკლედ, რომ გვითხრათ თქვენი სამომავლო მიზნების და გეგმების შესახებაც. ბევრი გეგმა, ბევრი მიზანია, იმედი მაქვს რომ ნოემბერში ძალიან ბევრი საინტერესო რამ მოხდება, განსაკუთრებით ამ ეტაპზე ვებაბთან მიმართებაში, გვინდა რომ გავფართოვდეთ, გვინდა რომ ძლიერი პარტნიორი შევიძინოთ, რომელზეც მოლაპარაკებები დაწყებულია. მიზანი ყოველთვის არის ცალსახად და ძალიან კაფე, გავიზარდოთ, ვისწავლოთ შეცდომებზე, ვიყოთ ყოველდღიურად საკუთარ თავებზე უკეთესი, თითოეული გუნდის წევრის იდეოლოგია ვფიქრობ რომ ესეთია და შეუძლოთ რომ მოაჯობოთ საკუთარ თავებს.
იმიტომ რომ აი ამ პირობებში როდესაც ყოველდღიურად მართლა ბიზნესს უწევს ბრძოლა განვითარებისთვის ბრძოლა ხშირ შემთხვევაში გადარჩენისთვის და იმისათვის რომ მოძებნოს გზები ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენი ყოველდღიურობა რა გვაქვს მიზნად და ბუნებრივია მიზანი უნდა იყოს განვითარება გადიდება საკუთარ თავზე უკეთესად ყოფნა ყოველ დღე ესა ალბათ მიზანი ლევან, მადლობა ინტერვიუსთვის და წარმატებები მინდა გისურვოთ ამ გზაზე. ძალიან დიდი მადლობა პირიქით შენ და გუნდს. მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო რუბრიკა ბიზნეს ლიდერები. მე შემდეგ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით.